Nou, kut raar, ik bedoel gewoon echt toch! Არაფერი, უბრალოდ ვიყავით შეკრებილი ადამიანები, წამოვიდა პროვოკაციაზე ორი ქალბატონი, პროვოკაციული გამოხტომებით, იქ ვერბალური შეურაცხყოფებით მიაყენეს აქციის მონაწილეებს და გამოიწვიეს გაღიზიანება ძალიან დიდი, რის შედეგადაც მიიღეს ის, რაც მიიღეს, თუმცა რა თქმა უნდა, ყველანაირ ძალადობა დასაგმობია. ვინ არის ახალი და არავინ, არავინ. რა პროვოკაცია, რა თქმა უნდა, არა. ვერბალური შეურაცხყოფა მიაყენა აქციაზე მყოფ ადამიანებს. რა შეურაცხყოფა მიაყენა შეგეძლო? კი, შემიძლია გავიმეორო, იგინებოდა ეს ქალბატონი. ეხლა ტელეკამერთან ვერ შევიგინებ უკაცრავად. ეს პრეზიდენტი ახალი